CNN-ის ცნობით ჯგუფი Bon Jovi ლეგენდარულ Brian Adams-თან ერთად ერთობლივს საზაფხულო ტურნეში Bon Jovi 2020 გაემგზავრება. როგორც ცნობილია, Bon Jovi ახალ რიგით მე-15 ალბომს უშვებს. ალბომის პოპულარიზაციის მიზნით კი როკ ჯგუფი Brian Adams-თან ერთად ჩრდილოეთ ამერიკაში გაემგზავრება. ტურნეს ფარგლებში 18 კონცერტი ჩატარდება. პირველი კონცერტი კი 10 ივნისს გაიმართება. Levandeli Saga Awards-ის დაჯილდოება ერთი მნიშვნელოვანი ფაქტის დაგვამახსოვრდა. Jennifer Aniston-ი და Brad Pitt-ი ერთმანეთს მრავალწლიანი პაუზის შემდეგ შეხვდნენ. გარდა იმისა, რომ ორივე მათგანი წელს Saga Awards-ის გამარჯვებული გახდა, Pitt-მა ჯილდო წლის მამაკაცი მეორე ხარისხოვანი როლისთვის მიიღო. Jennifer Aniston-მა კი საუკეთესო დრამატული როლისთვის სერიალში Dilly's Show. ყველაზე ემოციური მომენტი გარდა პიტისა და ენისტონის კულისებში შეხვედრისა გახდა კადრი, როდესაც ბრედ პიტი ჩერდება, ეკრანისკენ ტრიალდება და ჯენიფერ ენისტონის სცენაზე ასვლას და სიტყვით გამოსვლას ადევნებს თვალს. ოცდასამი წლის მოდელი ბელა ჰადიდი მრავალფეროვანი ლუქებით ხშირად გვანებივრებს. ხან ბურბონის ჭიქით ხელში საცვლებში გვევლინება, ხანაც სრულიად შიშლდება. ფაქტია, ვარსკვლავს ყველაფერი უხდება. მამაკაცის შარვალ კოსტიუმიც კი, რომელიც სრულყოფილი სილამაზის სტანდარტების მქონე მოდელმა, Paris Fashion Week-ის მამაკაცის ტანისამოსის ხაზის ჩვენებისას მოირგო. შავი ტყავის კოსტიუმი, შარვალი და ჰალსტუხი, რომელსაც შავი, მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი კიდევ უფრო დახვეწილ იერს ზენდა. უნდა აღინიშნოს, რომ მოდელს მამაკაცური სტილი საოცრად უხდებოდა.